მაგრამ თუ შეგებდა ხოლმე ღვთისმშობლობა ეწერებოდა მე წამი ყონა ხო საქართველოს გადაარჩინებდა ოღონდ ამობდა წინა სამთავრო რომ მოიწვით და რომ აი დამასაფლავებენ რომ მართლაც აქ დასაფლავდა რაღაც პატარა შემაღლებულად გზა როგორც გოგოთაზე თითქოს აი რაღაც შემაღლ ბორცვზე ეს ბორცვი თელ საფლავს ბორცვი არის და თითქოს ეს ზუსტად ბორცვზე დასაფლავდა მამა გაბრიელიც სკოლაში პატარა მეტრო ფილიპო ისა და ადამიანების მსახური და ყოველსაც აი მთელი ცხოვრება ესე განვლო და აი მიახცია ღმერთთან ასე დიდ მადლს მამამ ბრეს ვედრებიან ყველაფრისათვის და ის უამრავი შემთხვევა რო თუ მატერიალურად თუ ფიზიკურად თუ სულიერად ეხმარება ადამიანებს და ყველა გადარჩეს ვისაც გადარჩენა მოძელს მამგრამ დაწერ ლენინის ფრათი მთავრობის სახლის წინ და ოდო დიდება რა თქმა უნდა ლენს მკვდარს რა თქმა დიდება დიდება ქრისტე ღმერთო ის მიასხა ბენზინი ამ ლენინის 12 მეტრიან სურათ მაშინ მთავრობის სახლი იყო ეხლანდელი რუსთაველის პროსპექტზე ეხლანდელი კინო რუსთაველი რომელიც აი იქ და სანამ ის მთავრობის წევრები განლაგდებოდნენ მამაკაპრად რო შესულა ეს მე ჩუმად და ბენზინი მიასხა და მთავრობის წევრები განლაგებულები იყვნენ პარადისათვის რომ ამან გაბრიელმა გადმოიწყა თავზე ქრისტეზე იქა დაგატეს ბენზინის მიასხა და გაგიჟებულები იყვნენ თემთემა სოფლიო თუ ყურებდა თურმე ამას და ამან გაბრიელი დაიჭირეს წაიყვანეს და ბევრი თუ წამებიათ ამისათვის მაგრამ ამან გაბრიელი რა წყდებოდა და ამბობდა რომ მე ვარ მღვდელი რომელიც უნდა იყოს ღვთის სადიდებლად სიხარულისათვის ქვეყნისა და ამიტომაც მოახდინე ეს რომ ადამიანებმა დაინახონ რა არის ღვთის ძალა და არა ეშმაკისაო და აწამეს მერე ფსიქიატრულ მამა გაბრიელმა ციხეში რომ დამიჭირეს მამიყვანესო და საპატიმროში დახვრეტას ველოდებოდი მოსკოვიდან ყოველთვის დასარკავდნენ დახვრეტებდა მაგრამ ღმერთმა მიწყე 7 თვეში ისე გაგიყვანა აქედან ბუზიარა გიფრინდებოდ მართლაც შემდეგ გადაიყვანა ფსიქიატრის საავადმყოფოში და ამბობდა ხოლმე რომ ფსიქიატრის საავადმყოფოში ხშირად პურს ტაცებდნენ იქ ავადმყოფი ადამიანებიც იყვნენ და მაგრამ მე ყველას ლოცავდი და ვეძებოდი მათის უფალს და მე რომ ვაკვირდებოდი ამბობდა ხოლმე რომ ბევრს ლოცვა უშველიდაო იქ ავადმყოფებს ბევრს საჭირო არ იყო ის ამოწყობა, საჭირო არ იყო ბევრისთვის იყოფნის, ბევრს ლოცვა უშველიდა, ამბობდა რომ ვებედრებოდი უფალს რომ აი ღმერთო მიხსენი, რასმე ხატები გამიკეთებდი ეკლესია მის ისმად მომხე და შემეწია და შემიწყალეო და იმართლად მამა გაბრიელ ფსიქიატრულ სამწყობთან ღვთის დახმარებით მეუფე პატრიარქი იყო მაშინ ეფრემი და იმის დახმარებით მამა გაბრიელ გამოიყვანეს ფსიქიატრულ სამწყობთან და ის ღვთის მსახურებას დაუბრუნდა და აი ცოცხლის ბოლომდე ის თოსაც ასე აგრძელებს ცოცხალია და ის აგრძელებს ღვთის მსახურებას და ზემოდან ევედრება მოყოლს შემარიგებელი მამა გაბრიელ იყო შემარიგებელი ადამიანების აღმერთთან და ეხლა ეს მსახურება გრძელდება მამა გაბრიელ დღესაც ზოგს გუჭის რაღაც და რომ პირდაპირ მივიდეს ღმერთთან ის აი მეოხია კიდევ ერთხელ ადამიანებს რომ მამა გაბრიელ მივიდეს ღევედრება ადამიანებისთვის ღმერთს რომ შეერიგოს ეს ადამიანები მივით მიყვანოს ღმერთთან და გადარჩეს ყველა ვისაც გადარჩენა მოღვაწეობდა თავისი ცხოვრების ბოლო წლებში და აი აქ მოცულობდა და ევედრებოდა უფალს საქართველოს გადარჩენისათვის. ბევრი სასწაულებრივი შემთხვევები იყო მამა გაბრიელს აგებულობდა უამრავ ადამიანს და თითქოს პატარა კერძო უამრავი ადამიანი ეტეოდა. ქადაგებდა სახარების მცნებებს რომ გადარჩენილიყო ყველა ვისაც გადარჩენა უნდა და უამრავი სასწაულებით აღესრულებოდა მის კელიაში. ეთქო ასეთი სასწაულებრივი შემთხვევაც იყო მამა გაბრიელმა გამაცხელებინა დითასში სანთელი კელის შემოსასვლელით გარეთ ვაკეთებდი ამას და აქ უამრავი ხალხი იყო მამა გაბრიელს და მამა გაბრიელმა მეთქვა რომ შემოიტანეს თასი კელიაშიო. აი თქვენ ნახოთ ეხლა შემოსასვლელი არის ძალიან ვიწრო და ეს ამ თასის დიდი თასის შემოტანს ყოველ შეუძლებელი იყო. მეთქი ცოტა ვიცი რომ ეს თასი არ შეეტევა ეხლა დარწმუნებული ვარ და არ ვინძრევი ადგილიდან. თუმცა კი მამა გაბრიელს შემოიტანეს თასი და მამა გაბრიელმა კაცრად მთრა
Și mă uitam tasie, mama Gabriela, și mi-a venit careptan, da, e tasie didia, da, va ce ne mama Gabriela, ar și mă dise tasie, ha, da, trelie, santi, da, voi că dați vera naira, tot nu mai știu că dați da, e vorba. Da, de ce careptan, da, nu mai iar și mă dise tsadi, ai careptan, mă vedi, mă vartă carept, e santi, mă vadă santi, da, e santi, tasie, da, are și mă dise carept, da, mama Gabriela, mă cațel gata să hajoa, are carept, da, mi-a spus, santi, da, mi-a spus, da, santi, mă vadă carept, ca gani, da, tu ești santi, ani, tasie, da, patar, da, verge, da, mi-a ce o liberă, da, mi-a spus, bine, ce mă vedi, o tahi, am santi, da, am denari tasie, ani, santi, da, la ca o să mă vedem, sau o să mă vedem, etma ce mă dădea om nașa, mama Gabriel Dalin și eu tot o iuțo, cu sigur îl spira se comasule, da, o spate ai nașa, de ce în dede bine, ce am uit, ne tăp samu ne psu, că de mama Gabriel Dalin, că am uitam telebisa, o spate ai nașa, de dăm rogori la pare, că bădea mama Gabriel, să-ți mă ațcovare, că tu pune ale hati, ale mă ațcovare, să mama Gabriel, să rogori la pare, că bădea mea urdoz mama Gabriel, că bădea mea urdoz mama Gabriel, că bădea mea urdoz mama Gabriel, tu am bravi să stau la bravi, și am trebuit cu mama Gabriel Scalia și am bravi Madeli, este puta, Adamian, mama Gabriel tot acum eram, mama Gabriel mi-a utrari, la uțna ori am bebi hteba, tu spune Scalia și roșie modena, Adamian, pe gonde, până la gata, să am tot ieșit la bat metge. Ho, mama Gabriel mi-a trebuit, pa mama mi-a trebuit, rom, rața Damian este gonde, bisa tu este satiru, rău, este gamoitane, da, rața satiru, da, uțele, bine, Adamian, pe gonde, și se mi-a trebuit, da, nu, tu zgam de bune, vito. Tot ai cu mama Gabriele, mi-a cășirat cu cazul cu ometa, ai ta vine acolo, mama Gabriele, roțul tot s-a de bude. E ca cu rămâne, mă, ca lui picăre, mi-a arăbat cu ea, mă, dar te tot tu iți smet, e martlață, mi-a vrut să-mi șem uite de mama Gabriele, că el ia și să șem o să-l care pe nici de-am zis, ară de cu mama Mitrașul, ormul de a centimetri zi acceptă, mera, virsi, varo. Asta e roțul să-ți ieșem, tu vei, vorbim, mama Gabriele, să și eu zot gata. Ați este perioada pe care s-a văzut mama Gabriel scorbă și roța ța cartul ța ați gauci de mama Gabriel logine ce avar de vota home da titcmis se cu dilis piras mi dio da uzulurebisagan da i tsata este ti uzulurebis gamo mama Gabriel se logine ti qo chavarnili da tsudat iqo da me ambras monastridan mejaqne raga tsakmeze isko karebshi unda gavsuliqavi da ro mama Gabriel ta mejaqa paraskeva paraskeva da motrialdi da vkhedo ro mama Gabriel satsulze ts'ebs ai zalyan ciudat aris, da, știți că sunt electroenergia și ierte, s-o iese iar. Da, mi-e să zalem și mașini, da, ca o țebul, ca o ce adică are ptanda, după taicos, sa cartelos, mama valze, ca da gheba, deci se ti s-a o treba rami, oro, se ti s-a stau li, o iese, se ti cargi, deci se prăbuie, ce nu are, sa cartelos, se mama valiro. Mi-e să ca o țebul, ma, șef, ce ridică, tu cuiro, ai mies era cargi ram mies mi se ram eu la pers mouqobi adamianebs ro qinvali ram gamixarda sakartvelos des da uspot es qoraperi da davimaxsore met kro qoraperi utkhra khalks met kit uspot es koneb da ise tsaishlo ro ert sitqats kiver davimaxsore met ko es ragats qinvale momavelsat mama gabrieli ambobda da ახნეთ ამშალა უფრო მარგო ჩვენ საჭირო არ იყო ეს და ამის თქმა. მოკლედ მე რო შევეკთ მამა გაბო ცოტა ხნის შემდეგ ისევ შვიდად განაგრძო ლაპარაკი და მე შევეკთ მამა გაბრიელს რა იყო და აი ელექტროენერგიის 300 ვოლტი თიმას არა შედარებია რაც უფალს რაც შესაძლებელია რაც უფალს ენერგია აქვს რომ მითხრა. Aki to omravi es neulebis ro mama Gabrielem satsolze ai paiaka te kaqto jo dajdeboda khome da kadagebda khome mama Gabriel tavis saxarebebze kamtsnebebze kadagebda rogor tamdavlobit ubravoebit da siparobit kvetkhona ai is qolaperi kanadidebze zeram
ფეხი მოტეხილი ქონდა და მომრავის ნერვები აწუხებდა მამაკაბლის მიუხედავად ამისა ისოდნა მაინც ყოველთვის წამოიწევდა ღვთის სახელის ხსენებაზე პატივისა და სიყვარულისათვის და ზიაწეული ტონით განადიდებდა ღვთის სახელს. ღვთისმშობელს ძალიან ძალიან უყვარდა ხოლმე და ყოველთვისაც მიწყოდა ხოლმე რომ უბრალოდ აი ჭუჭყიანი ტილოთი არასდროს გაუწმინდა ღვთისმშობელს სახეობრივი უბნებოდა. შეხედეთ ყველაფერი აქ არის ღვთისა და ღვთისმშობლის წმინდანების სადიდებლად და ადამიანებისათვის ეს დატოვა იმისათვის რომ ადამიანებზე ნახათ როგორ შეიძლება რომ შეიყვაროს ადამიანმა ღმერთი. Ai scăpat de răpadă, că văd mama că pisar, că rog tu cum e vita aici, mi-a mat scolisa, tu am tine să cam scolă, e glicu. Mi zine bam, tu și-o bisa, ta bisa e vita că te voli. Mama că prilis s-a țoli, de ce? Mi se ulăr de sama jure, bi. Rog tu ți-o dat-o, e scola, pe ți-o nisevia. A to e bun, rog tu ți-o dat-o, e sara, pe e tiat, că e chiar că da, e gile, bie, ce? Sahariba. Ola perikona mama ga brakhme sačueneblata, rom adamianisats sečuenebina, ai gadatsvalebis momenti, gaebtkhilebina, momavli tskhovrebisatvis da gaemzadebina, rom qola gadarchenilqo. Mama ga brakhs khonda khome gazeten amonaqrebi da ai achuenebda khome adamianebs, ai rogor she rogor modioda suli adamianidan da qolapers ganomartavda khome, khedat? Ai სული 60-ად კი დაფიქსირებული აქვს და ყველაფერ სპეციალურად ქონდა გაკეთებული და მისაც ერთად ეჩვენებინა მათთვის და გაეფრთხილებინა ისინი. Mama Caprilis Kelesh iqo zalyan uhaero bam koshkshi da sheudzrebeli iqo da nesti da sheudzrebeli qo adamiani saka gacherebi. Amdom chven mere ukve gardatsvalebidan sami tvit adre es miashen es Kelia patara da mere gadmovabzanit mama Gabrieli ukve haero sheudzrebeli iqo mestvis ukve zalyan mdzimet iqo da taiak da sami tvit adre iqo tsoeboda mama Gabrieli da akve gardaitsola ამ საწოლზე. იტალიან უამრავის ნეულებს იტანჩებოდა და ექიმის გამო არასდროს არ მიუღია გამოყუჩებელი წამალიც კი და ამბობდა ხოლმე რომ მამაგაბლოს რო ვეკითხებოდ მამაგაბძალი ტკივას ნეულობა ქვეყნდა და ტკივილი რა სათქმელია როცა ღვთის წინაშე უნდა წარდგეო და ყველაფერს იტანდა და ექიმის გაუცებული იყო შეუძლებელია ჩოულებრმა ადამიანმა ეს ტკივლები აიტანოს რომობდა ეს ხომ მამა გაბრიელს შეუძლიაო. მამა გაბრიელს შეიძლება ხედავდა ქრისტეს აღდგომაზე განადიდებდა ხოლმე უფალზე როცა დაინახა ისე ცხოველად გამოხატავდა ხოლმე მამა გაბრიელს აი ქრისტეს ჯვარცმას მის გარდაცვალებას მის ღვთისმშობლის ტანჯვას რომ ხალხი ტიროდა ხოლმე ქადაგი მამა გაბრიელს ქადაგებსაც და მამა გაბრიელს დაინახა ტირილ ადამიანს და უძახებდა ხოლმე რომ მიეშველეთ მიეშველეთ ქრისტეს გოლგოთამდე ჯვარი მიაგზო რომ თქვენი ტირილი აი ამ ქადაგებისას ამ განცდისას ქრისტეს გარდაცვალებისას ეს ქრისტეს ეხმარება, ესე იგი გოლგოთამდე ჯვარის მიტანაში ეხმარება. ხედავთ, აი ესე განცდას ეს დიდ რამეს უკავშირებდა მამა გაბრიელი. მარადიულად ჰქონდა თომე წმინდა მამებს განსაკუთრებულად თავის ქალა მარად სიკვდილის მოსაგონებლად და ლოცვისას და აი მამა გაბრიელსაც ჰქონდა ხოლმე თავის ქალა მარად სიკვდილის მოსაგონებლად. მამა გაბრიელს კუბოც ჰქონდა ხოლმე რომელიც წვებოდა ხოლმე და მთიდან ქადაგებდა და მამა გაბრიელს კითხეს მამა გაბრიელ კუბო რა დგინდაო? ამიტომ ადამიანებს სიკვდილს ვაჩვევო, ქრისტიანი რომ სიკვდილზე იფიქრებსო ის ცოდვას აღარ ჩაიდენს. უწმინდა და უნეტარესისაგან თურმე საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორისაგან ვითხოვ შენდობას და ლოცვა კურთხევას. სამღვდელო და სამონაზნო დას ყველას ვუტებ ლოცვა კურთხევას და შენდობა პატიებას. ღმერთი არის სიყვარული, რომელიც მე ბევრი ვეცადე, ვერ მიმახცე ღვთისა და მოყვასი სიყვარულს მაცხოვრის მცნებით. სიყვარულშია მთელი ადამიანის ამხილულ ქვეყანაზე სასუფევლის პოვნა და მარადისობაში დამკვიდრება. უკუბოოდ მანტიით დამარხონ. იყავით კეთილნი და მდაბალნი. სიმდაბრესა შინ მოგვიხსენა ჩვენ უფალმა. დაბალთა მოსწეს მადლი. ყველა დაბადებული ადამიანის წინაშე სიმდაბრითა, სიკეთითა და სიყვარულით იყავით. ყველა სიყვარული მიმაქვს.
მართმადი დებელიერისა და ყველა დაფათებული ადამიანისა. Მიზანის ცოცხლისა, ხილული ქვეყნის არის სასუფევლის პოვნა და ღმერთთან მიახლოვება და მარადისობაში დამკვიდრება. Რამეცა, ამად გისურ სულ ყველას მოცვაკურთხევით დამიტოებია, რომ არავინ დაჰკაცოს ღვთის დიდი წყალობა და ყველა ღირსი გახდეს სასუფეველში დამკვიდრებისა. Არ არს კაცი, რომ სცხონდეს და არა სცოდოს, მხოლოდ მე ვარ დიდი ცოდვილი, დიდი უღირსი, დიდი უძლური. Ყველას გთხოვთ მთელი სიყვარულით, ოდეს გაივლით ჩემს საფლავთან გვერდით, საფლავის, ჩემი საფლავის გვერდით, შენდობას თქვით დიდი ცოდვილისა. მიწა ვიყავ და მიწად მივიქეცი. ჭეშმარიტება სულის უკვდავებაშია. გაბრიელ ბერი.